სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ ბერთან არს ერთი მამანო დედანო ძმანო და დანო გილოცავთ ყველას ამ დიდებულ დღეს მადლიან დღეს კურთხეულ დღეს დღეს ჩვენი დედის ჩვენი განმანათლებლის ჩვენი მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს სენების დღეა მართლაც საოცარია განგებულება ღვთისა. ვერ ახსნის ამას ადამიანური აზრი, ლოგიკა, როგორ ვარ დღეს ჩვენ ქართველები, ქრისტიანები, საიდან, რა მოგვიყვანა დღემდე. ნებავთ ფიზიკური არსებობით, ნებავთ ჩვენი სულიერი მდგომარეობით. ეს არის ღვთის დიდი სასწაული. ეს არის დიდი მოწყალება ღვთისა და ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის დიდი მზრუნველობის შედეგი. მართლაც თუ არა განგებულება ღვთისა, დაქვია იმას, რომ ქრისტეშობამდე 6 საუკუნე ადრე აქ უფლის რჩეული ერის დევნილი შვილები ჩამოგზავნდნენ საქართველოში ებრაელები და მცხეთაში ჩამოიტანეს კვართი ელიაწინასარმეთყველის მოსასხამების და იქადაგეს ჭეშმარიტი მართალი ღმერთი. ამის შემდგომ, როდესაც თავად მაცხოვარი მოვიდა და ჯვარს ეცვა და განიყვეს მისი ღმერთი, რომელიც ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა თავად უმსოვა, თავად მისი ცხოვრების თანამგზავრი იყო, აი ეს ღმერთი წილისყრით შეხვდა ერთ-ერთ ჯარისკაცს, რომლისგანაც გამოისყიდა სწორედ აი ამ ებრაელმა საქართველოში ჩამოსული ებრაელების შთამომავალ და ჩამოაგზავნა საქართველოში. აი როგორ მოხდა ეს სასწაულებრივი მოვლენა? საქართველოში სად წმინდა მიწა იერუსალიმი და სად ჩვენი ქვეყანა, წარმართული ქვეყანა? აი ეს არის დიდი საგმირო. ჩამოგზავნა საქართველოში და იგი ქართულმა მიწამ წმინდა სიდონიამ ბურში ჩაიგრა და იქ იყო დამარხული. როგორ მოხდა ეს დიდი გამორჩევა და წირთომილობა, რომ საქართველო ერგო არარომელიმე მოციქულთაგან სასეთ პირდაპირ, არამედ თავად ყოვლადწმიდა ღვთისმშობელ დედას ეწოდა წილხვედრი ჩვენი ქვეყანასთან მისი მფარველობით. აი სწორედ ამ დიდი საიდუმლოებების შედეგად, ამ დიდი გამორჩევის შედეგად, ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა ანდრია პირველწოდებული გამოიგზავნა საქართველოში. თავად მან დაავა, მან გამოირჩია, რომ წადი იქადაგე იქ, სადაც უფლის კვარტია, სადაც ჩემი მიწა, ჩემი შვილები არიან. აი ამის შემდგომ, რაც დაიწყო ანდრია პირველწოდებულმა, სამი საუკუნის შემდგომ სწორედ ჩვენმა დედამ, ჩვენმა განმანათლებელმა წმინდა ნინომ დააგვირგვინა ეს დიდი ისტორიული და სულიერი პროცესი ჩვენი ერის საბოლოო გაქრისტიანების. და მთელი სამი საუკუნე დაჭირდა ამას. ეს არ იყო ადვილი და მარტივი მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენ წარმართული ქვეყანა ვიყავით. იმ წარმართული ჩვეულებებით თუ საშინელი შეწირებით, რომელიც ჯერ კიდევ წმინდა ნინოს დახვდა კერპები ზედაზნის მთაზე. მაგრამ დიდია ძალა და მადლი ღვთისა, მას ვერ დაუდგება წინ ვერანაირი ჩვენი ჯოჯოხეთისანი, ვერანაირი ამ ღვთისმშობლიური ადამიანური წინააღმდეგობა და სიბნელე. და სწორედ განმანათლებელი ქვია წმინდა ნინოს განანათლა ის ღვთიადი თავისი ლოცვით. ეს არის რწმენის ძალა, ეს არის მადლი ღვთისა. აი მადლობა ფას, მადლობა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს, მადლობა ჩვენს დედა ნინოს, რომლის უშუალო დიდი ღვაწლით, სულ პატარა გოგონა, ერთ კიდევ არა სრულყოფილ ასაკში მოდის იერუსალიმიდან, მოდის აღმოსავლეთით, არც კი იცის ზუსტად სად, მაგრამ მოდის წმენით, მოდის იმედით, მოდის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ლოცვაკურთხევით, მისი გამოცხადებით და ვაზის ჯვრით ხელში. და მოდის იქ, სადაც მას ეგულება კვართი უფლის. აი ხედავთ, სად ჩაიდო ეს წმინდა, რომ ამ კვართის მადლს უნდა მოეყვანა აქ მოციქულები, ანდრია პირველწოდებული, სიმონ კანელი მადლად და ბოლოს წმინდა ნინო. აი ეს არის დიდი სასწაული, რომელსაც ვერ ახსნის ადამიანური გონება და ლოგიკა. და მოდის წმინდა ნინო,
და თუ შევხედავ თქვათ ადამიანური საზომით ეს არის შეუძლებელი. შეუძლებელია თალმა, სუსტმა თალმა იქადაგოს აღმოსავლეთში, წარმართულ აღმოსავლეთში. და აი ამ ქადაგებას, აი ამ სიტყვას კონდეს შედეგი და ძალა. მოიხსენებათ ეს აღმოსავლეთია, ჯერ ქალს ვინთლის, რომ თქვათ, ასე თქვათ, ავტორიტეტად და მისი სიტყვა არის მინება, ასე თქვათ. ძალიან რთულია ეს. გააგონო ჯერ, თქვათ, გაუგონარი იქ სადაც წარმართული მერთობენ და მეფენი მეფობენ, როგორც მან დაიგო. აი ესე შემოვიდა იგი სამხრეთიდან, შემოვიდა ფარავნის ტბიდან. ჩვენ სამი უდიდესი წმინდა ადგილი გვაქვს, რომელიც უკავშირდება წმინდა რიგს. ეს არის ბუკა, ეს არის სამთავრო და ეს არის ბოდვე. აი ეს სამი ცენტრი, რაც დააფუძნა წმინდა რიგს. მან ბელგანი გადაგა, მაგრამ ეგ განსაკუთრებით არ და ეს ბელგან არ დღესასწაული. როგორი მისი ლოცვით მოამრავი სასწაულებები იკურნებოდნენ, ღმერთი, კელოვნები, ავატოფები, თვით ნანა დედოფალ შეერთა სასწაულებს. ბოლოს შეიმოსრა ჭექაქუხილით ის ადენის მერყები, თელმა ხალხმა იხილა, რომ არაფერია, მიწა და მტვერია, რომელიც აი ამ ქარმა აბგავა მიწისაგან პირის. და ყველანი შეშინებულები ეძებენ შველას. მაშ ვინ არის მას ეძლიერ? ვინ არის, ვინც მართავს სტიქიებს? ვინც ახდენს აი ამ სასწაულებს? ის არის, ვინც იქადაგება ამ უწეო, ტყვექმილი, ასე უწოდებდა საკუთარ თავს ქრისტეს ტყვე. აი ამ უსუსური უმანკო ასულის ბაგეებიდან იქადაგება ქრისტე. აი ეს არის სამყაროს ჭეშმარიტი შემოქმედი ღმერთი. და ბოლოს თავად მეფე მიწუნია საკუთარ თავს ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით. ბნელი იყო ქვეყანაში, ეს ბნელი ის თავზე დაეშვა ნადირობის დროს, სანამ არ ახსენა წმინდა ენოს მერტი, ჭეშმარიტი მერტი ქრისტე, მანამდე ვერ განათლა, არ განათლა მის გულსა და სულში. აი ესე მოხდა ისი მოქცევა. შეიძლება ვინმე დასვას კითხვა, რატომ ქალისგან და რატომ მაიასე, ასე ისნება, სხვანაირადაც შეეძლო მერტს. სიკულებს გაეკეთებინათ, ან კიდევ სხვა კაციები გამოეგზავნათ. ვარაუდია, შეიძლება ვივარაუდოთ, რა ხან ყოლა წმინდა ღვთისმშობელს ვერდო, ვერგებ ჩვენ წილად, ღვთისმშობელმა ისევ თავის სიმს გაუსწრო, ქალი გამოირჩა. შეიძლება ეს იყოს ეს. რატომ ამ უსუსური, თქვა და სუსტი ქალწულის ხელით მოხდა ეს ყველაფერი? და ზოგადად, მოციქულთა მიერ მოქცევა, ეს იყო უძლურების გამარჯვება ამ ქვეყნიურ ძლიერებას. ეს რომ სხვანაირად მომხდარიყო, შესაძლოა ადამიანს მიეწერა თქვათ ადამიანურ შესაძლებლობაზე, ადამიანურ თქვათ რაღაცა განათლებაზე, ან თქვათ მეფეს მოექცია ძალი და ასე შემდეგ. და ვიტყოდით, რომ ეს ადამიანებმა გავაკეთეს. ამას ვიღაცა საკუთარ თავზე მიიწერდა. და რახან ესე მოხდა, სრულიად მოულოდნელად, სრულიად ალოგიკურად და წარმოუდგენლად, ესე იგი ეს მთლიანად სამთო სასწაულია. აქ არ არის ადამიანური ძალა ჩართული. ეს არის მთლიანად სამთო სასწაული, რომ 14 წლის ქალწული აი ამ ქვეყანა ქვეყანას იპყრობს და ანათლებს. და უფალი გვეუბნება, რომ სადაც ჩემი ძალა და მადლია, იქ არის ძლევა საკუთარი, იქ არის ნათელი, იქ არის ჭეშმარიტი ძალა, იქ არის სიკეთე და ჭეშმარიტება. და აი ამიტომაც ამ სასწაულებითაა ფაქტობრივად მთელი ჩვენი ცხოვრება, აი ქართული ცხოვრება რო წავიკითხოთ, ყველაფერი აი ამ საფრთო განგებულებითა და დიდი საიდუმლოებითა აღბეჭდილი. მოდის ეს დიდებული ქალწული და მოაქვს ნათელი ქრისტეს, მოაქვს ჭეშმარიტი სიტყვა. მას სხვა არაფერი არ მოუტანია, მას ჯვარი და ცოცხალი სიტყვა მოიტანა.
I am secret, I am to read. Man, დაამსხვრია ყველა ის წარმართული კერპები, ყველა ის იდეოლოგია, ყველა ის ადამიანური სისუსტე, რაც ჩვენ წინაპრებს ბაშორებს და ჭეშმარიტებისგან, იცით ბოროტიძალა. Აძლევს ადამიანს ყველას და ყველაფერს, ოღონდ არ იყოს ჭეშმარიტი. Მათ შორის რელიგიასაც. Ბოროტი არ მოქმედებს ხშირად ისე, რომ არაფერი არ წამდეს. Სულიად არ ახსენო ღმერთის სახელი. Ოღონდ არა ჭეშმარიტი. Ყველას და ყველაფერს შეგიძლია მსხვერპლი შეწირო, ყველა ეგრეთ წოდებული ღმერთები აღიარო, არა მართალი. აი წმინდა ნინო, ის ერთადერთი მართალი და ჭეშმარიტი ცოცხალი ღმერთი აპოვნინა ჩვენ. თავისი მოაწლის იწურულს, მანივე მიდება აღსრულება, იქ სადაც ეხლა დაკრძალული კოდრეში. Იყო სურვილი მეფისგან, რომ ამხელებული წმინდა ადამიანი ყოფილიყო არა განაპირა პერიფერიაში, არამედ თავად ცხეთაში, იქ სადაც პარტია, იქ სადაც ხელისწყობელი აიღო შემდგომში, მაგრამ არ ინებდა თავად წმინდა ნიკოლას. საიდანაც ის გადავიდა ზესტასოფელში, იქინებდა, აი არ იყოს. დაგზავნეს იქვე და შემდგომ სხვა დროსაც იყო ცდელობები, რომ რაღაცნაირად მიეკვლიათ ის, ასე ვთქვათ, ნეშთან რაღაცნაირად საფლავია მოეგო, მაგრამ მისი წმინდა სხეული განისვენებს საქართველოს მიწის გულში, ხოლო მისი წმინდა სული კიდევ ზეციდან ისევ გვაკურთხებს, ისევ გვანათლებს, ისევ გლოცავს. წმინდანები არასოდეს არ წვეტენ თავიანთ მოციქულები, არასოდეს არ წვეტენ თავიანთ მოციქულებრივ მოღვაწეობას. საქართველოს საბოლოო გადარჩენის და საბოლოოდ ღმერთთან მიყვანის პროცესი ჯერ კიდევ არ დასრულებულა. ეს არის და სანამ წუთისოფელი იქნება, მანამდე ეს უნდა გაგრძელდეს, რომ რაც შეიძლება მეტი სული თაობიდან თაობაში წადგეს უფლის წინაშე. ამიტომაც წმინდა ნინო ისევ ქადაგებს, ისევ მოღვაწეობს, ისევ ლოცულობს, ისევ ამსხვრევს ჩვენში შიგნით, არა გარეთ, არამედ ხშირად ჩვენში, ჩვენ სულებში აღმართულ კიდევ იმ კერპების ნაშთებს სხვადასხვა სახით. კიდევ მოსაქცევია, კიდევ შესაგნები გვაქვს, რომ ვინ ვარ, საიდან ვარ, მისი შვილები ვარ, საიდან მოდივარ. რა მოხდა ჩვენს თავს, რომ ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეპოვა, რომ დიდი მისია გვაკისრია ჩვენ. მესე უბრალოდ მარტივად არ არის ცხოვრება, რომ რაღაცა გაიარო მიძლიერად, ეს ყველაფერი გაიელოს და მერე ისე უკვალოდ ჩახრეს ეს ყველაფერი. ერთხელ ანთებული, ერთხელ დაბადებული, მარადიულად უნდა იცოს, მარადიულად უნდა იცოცხლოს. აი ამ მარადისობისთვის გამზადებენ ჩვენ ჩვენი წმინდანები. ამიტომაც მადლობა წმინდანებს. გილოცავთ ყველას კიდევ ერთხელ ამის სიყვარულს, ამის ბედნიერებას. მეთმა მისი, ასე ვთქვა, წმინდა ნინოს, წმინდა ანდრია დედაწოდებულის მოაწლის გამგრძელებელი ჩვენი დედა ეკლესია და მისი საჭირო და ეს ჩვენი უწმინდესი მეტარეს ილიან მეორე ალოცის, აბენცელოს, გააძლიეროს ჟამი მისი მამათავრობის არის კურთხეული და ნაყოფიერი. ეს მრავალი ნიშნით იცნობა, მრავალი ბრძოლითაც, მრავალი გამარჯვებითაც, მრავალი სიხარულითაც. შეთქო წმინდა ნინოს, რომელიც ჩვენს უწმინდეს ძალიან უყვარს და აი სწორედ მასზე აკრძალებს ამას, რომ მან ბოლომდე, როგორც უფლის ნება აღასრულოს თავისი აი ეს მიძიები, დიდი ღვაწლი ქართველი ერის წინასწრების. ის არის სწორედ ამ მოციქულებრივი საქმის გამხდელი მოწოდებული. Алоцвели ебавит, ламанус, ману дрес бедниери дреа, ჩვენ сепатияში და ამ მონასტერში. То ამდენი სასული ევროპირი ერთად ჩამოგზანდით აქ და ერთად აღნიშნეთ ეს დიდებული დღე. რა თქმა უნდა, დღესასწაული დღესასწაულია, მაგრამ ჩვენი ერთობა ამ დღესასწაულს აორმაგებს. ნამდვილი სიხარული იყო ალბათ ამეთანხმებით, რომ ერთად ვიდექით.
ეს ერთობა, ეს ერთობა არის ის ნაკობი, რაც ჩვენ მოუძმინეს მართლაც შექმნა და ეს მე მინდა განსაკუთრებით მიულოცო ჩვენს ორ სასულიერო პირს. ეს აქ მოხდა ხელდასმა, თუ იყვიან ჩობლი, ანუ ორმაგი მადლი გარდამოვიდა. ვლად იკურთხა მამა გიორგი და დიაკვნად იკურთხა ასევე მამა გაბრიელის სახელი ეწოდა აგერ. ძალიან სასიხარულო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს ეკლესიას ესეთი ღირსეული ახალგაზრდა სასულიერო პირები შემკული სათბოებით, ღირსებით და ესეთი სასულიერო მაღალი აკადემიური განათლებით ამასთან ერთად. რა თქმა უნდა, იცით, ყველა ფული დროა და თითოეული სასულიერო პირი არის ფრონტის წინაპარზე. აი სამაგალითი, როგორც ნათელი, სანთელი, ესე წინავი ნათელი თქვენი უწოდებთ და ძალიან მიხარია მე, რომ სწორედ ჩვენი უწოდესი პატრიარქის მოწყობოთხებით ინება და თანაც აქ მოხარული ვარ, რომ ასაირად ეს ყველაფერი აქ ამ ბაზარში მოხდება. დიდია პასუხისმგებლობა, დიდია მადლიც და მე იმედი მაქვს, რომ უკნის შეწევით უწოდესის მოწყობოთხებით თქვენ ამ ახლად შემდგარ დიდ და საპასუხისმგებლო ასპარეზზე სათმოებით იქმნით. ავარია ჩვენი მოღვაწეობა ქრისტეს იყოს სათმო. არა ვინმესთვის, არა საკუთარი თავისთვის, მერტმა თუ სათმო იყო, ჩათვალეთ, რომ ის ყველასთვის სათმო იყო. პირადად ჩვენთვისაც სათმელი არის ქრისტე, ამიტომაც მე ამას გისურვებ და ერთ-ერთმა ერთავარმა ამას წინათ ასე დალოცვა რა ახალგაზრდა სასულიერო პირზე, იგი მე მინდა გავიმეორო ძალიან მეტიარი საგულისხმო, რომ ისურვებ, რომ ყოველიო თქვენი მსახურება იყოსო როგორც პირველივე, როგორც დღეს და როგორც უკანასკნელ. აი ყველა დღეს რომ ასე გაატარებთ, აი ასე გემსახურებთ, აი როგორც დღეს იყავით მთის წინაშე მოწიწევით და როცა მოვა აი ბოლო დღე რომ დაგვიდგება და აი ეს რო ვთქვათ ამის გულისმის ფოთაგრაფია, აი მაშინ როგორ წავიდეთ მთის წინაშე, აი წარმოიდგინეთ ასე გაატაროთ მთელი ცხოვრება და აი სწორედ ეს მადლი დაგეტიოთ და გაგიმრავლებიოთ და გაგიხარებიოთ. გილოცავთ ყველას ერთად, გაგახაროთ მერტმა და ყველა ნინოს ულოცავთ ანგელოზის დღეს. მერტმა დაგლოცოთ, მერტმა გაგახაროთ. ამენ.